გახაროთ რომ ჩვენთან მობრძანდა წმინდა ღვთისმთავარ ბასილი დიდის ხატი. ეს თვითონ იმ ქალბატონმა მოაბრძანა ნინო გაფრინდაშვილმა, აი პატრიარქის სურათი ვინც შექმნა თექაზე, ესეც თექაზე არის ნამუშევარი. განიცით რომ ორი დღის წინ იყო წმინდა ღვთისმთავარ ბასილი დიდის ხსენება. ეს იყო კაბადოკიელი მამა, კიდევ ვინ იყო კაბადოკიიდან? წმინდა ნინო, წმინდა გიორგი. აი სწორედ კაბადოკიიდან იყო და სწორედ კესარია კაბადოკიის მთავარეპისკოპოსი იყო წმინდა ბასილი. მიუხედავად იმისა, რომ მას ძალიან სუსტი ჯანმრთელობა ჰქონდა და სულ 59 წლისა გარდაიცვალა. წარმოიდგინეთ, 59 წლის. ეს მეოთხე საუკუნეში გარდაიცვალა, 379 წელს. მიუხედავად იმისა, რომ ესე პატარა გარდაიცვალა, ახალგაზრდა, ხო? მან ძალიან ბევრი რამე მოასწრო ცხოვრებაში, ძალიან ბევრი რამ დაუტოვა მთლიანად ეკლესიას, მთელ სამყაროს. სოფლიოს მამად და მასწავლებლად ითვლება წმინდა ბასილი დიდი, იოანე უქროპირთან და გრიგო ღვთისმეტყველთან ერთად. როდესაც ჯერ კონსტანტინოპოლში და შემდეგ ათენში სწავლობდნენ, წარმოიდგინეთ, ის და წმინდა გრიგო ღვთისმეტყველი იყვნენ განუყრელი მეგობრები. ასეთ რამესაც ამბობენ, რომ ეს ორი ადამიანი, წმინდა ბასილი დიდი და წმინდა გრიგო ღვთისმეტყველი, იყო როგორც ერთი სული ორ სხეულშიო. აი იმდენად ერთსულოვნები იყვნენ. ახლა როგორ შეიძლება ერთი სული ორ სხეულში იყოს? ესეთი რამე შეუძლებელია, ეს დოგმატურად შეუძლებელია ესეთი რაღაცა, მაგრამ იმდენად ერთმანეთის ესმოდათ, იმდენად ერთნაირად ფიქრობდნენ, რომ აი ესე იყო და კიდე ასეთ საინტერესო რამეს ამბობენ. ათენში სწავლისასო მათ იცოდნენ მხოლოდ ორი გზაო. ახლა წარმოიდგინეთ, დღეს რო ახალგაზრდა გაგზავნო რომელიმე ევროპულ ქვეყანაში, ორი გზა კი არა, რამდენი გზები ეცოდინება, აბა წარმოიდგინეთ. მაგრამ მათ ორი გზა იცოდნენ, ერთი რომელიც მიდიოდა სასწავლებელში და მეორე რომელიც მიდიოდა ტაძარში. ანუ მათ იქ სხვა არაფერი არ აინტერესებდათ. მე გულისხმობ იმას, რომ არ აინტერესებდათ ის გართობა, ის რაღაცა აქეთ-იქით სიარული. ორი ამბავი მინდა მოგიყვეთ მისი ცხოვრებიდან, ეს ძალიან მნიშვნელოვანი ამბებია. ბევრია, მაგრამ ნუ რო არ გადაგალოთ, ორს მოგიყვებით, იმიტომ რომ თემები სხვაც ბევრი გვაქვს ალაპარაკო. ესეთი შემთხვევა იყო, რომ არიანელები მართავდნენ ქვეყანას, მოკლედ იმპერატორიც არიოზის მიმდევარი იყო, არიოზელები ესენი იყვნენ. ცრუ სწავლება ვისაც შემოქონდა, არასწორი დამახინჯებული სწავლება სარწმუნოებაზე, იმისათვის რომ ადამიანები შეეცდინათ. და ვისაც ეს სწავლება არ ჰქონდა მიღებული, ვინც ჭეშმარიტ ქრისტიანად რჩებოდა, ისეთი ადამიანები იდევნებოდნენ. აი ამ არიოზელების მიერ იდევნებოდნენ. და იშვიათი იყო ის ადგილები, სადაც ქრისტიანები ამის გამო არ იდევნებოდნენ. და ერთ-ერთი ეპარქია სწორედ იყო კესარია კაბადოკია, სადაც იყო მღვდელმთავარი წმინდა ბასილი. და იმპერატორმა გაგზავნა ერთ-ერთი მთავარი, რომელსაც მოდესტი ერქვა. და ბასილი დიდთან მივიდა და მოკლედ ემუქრება, რომ შენ თუ წმენას არ შეიცვლი და არიოზელი არ გახდები, მაშინ ემუქრება გადასახლებით, ემუქრება წამებით, ემუქრება, რომ ქონებას ჩამოართმევს, ემუქრება იმით, რომ მოკლავს. და წმინდა ღვთისმთავარმა რა უპასუხა? მან უთხრა, რომ რა უნდა ჩამოართვათო იმ ადამიანსო, ვისაც მხოლოდ ერთი შესამოსელი და რამდენიმე წიგნი აქვს. რა უნდა ჩამოართვათო, ანუ რითი მაშინებთ? ან თუ სადმე გადამასახლებთო, არც ეს არ არისო ჩემი ადგილი,
და სადაც გადამასახლებთ, არც ის არ იქნება ჩემიო. ანუ სხვაგვარად რო თქვა, თუ ყველაფერი უფლისაო, უფალი აქაც არის და იქაც იქნება, სადაც თქვენ გადამასახლებთ. თუ წამებას დამიპირებთო, როგორც თავში გითხარით, ის ძალიან სუსტი ჯანმრთელობისა იყო. თუ წამებას დამიპირებთო, მხოლოდ ერთ დარტყმას გავიგებ და მერე გარდავიცვლებიო. და თუ გარდავიცვლებიო, ამითიც ვერ შემაშინებთ, ჩემი სურვილიც ეგ არისო, რომ წავიდე და მარადიულად უფალთან ერთად ვიყოდო და ეს მოდესტი გაკვირვებული უყურებს, იმიტომ რომ რითიც უნდა შეეშინებინა, იმით ვერ აშინებს. ანუ ვიღაცისთვის თუ გადასახლება და სიკვდილი და ქონების ჩამორთმა რაღაც უბედურებას უკავშირდებოდა, წმინდა ბასილისთვის ეს არაფერი არ იყო. და მან უთხრა, რომ მე მივდივარო ახლა სხვა ქალაქებშიო. და ჯერეს გაკვირვებული რომ უყურებდა, მღვდელმთავარმა უთხრა, რომ შენ ეტყობა მღვდელმთავართან არ გისაუბრიაო. ეგრე გაკვირვებული რომ იყურებო და სადღაც მივდივარო ქალაქშიო და რო დაუბრუნდებიო, შენ თუ არ შეიცვლიო წმენასო, მაშინო აი წამება მოგელისო და მღვდელმთავარმა ბასილიმ უთხრა, რომ შენ რო დაბრუნდებიო, მე ისევ ამ ჭკუაზე ვიქნებიო და შენ რაც გინდა ის გააკეთებ. და სხვათაშორის იმპერატორის ყურამდე რომ მივიდა ამ საუბრის შესახებ, ცნობა იმ მხარეში ქრისტიანების დევნა აღარ იყო. აი რა მხელა პიროვნება იყო თვითონ წმინდა ბასილი და როგორ შეუძლია რომ ერთ ადამიანს სხვა უამრავი გადაარჩინოს. კიდევ ერთი ესეთი შემთხვევა იყო, უკვე ეს მისი ბოლო წლებია, ესე იგი ბოლო დღეებია მისი სიცოცხლისა. იყო ერთი ებრაელი ექიმი ბავშვო, რომელსაც შეეძლო გამოეცნო, რომ აი ეს ადამიანი ამდენ ხანში გარდაიცვლება. და მოსანათლი იყო, არ იყო ის ქრისტიანი. და წმინდა ბასილი მასთან მეგობრობდა, თან ეს უკვე საავადმყოფოში ხდება და მოვიდა ეს ექიმი, გამოემშვიდობა წმინდა ბასილის და უთხრა, რომ გამოემშვიდობა როგორ, ისე კი არა, რომ ხვალამდე რომ ემშვიდობებიან. არა, სამუდამოდ გამოემშვიდობა. იცოდა, რომ დილამდე წმინდა ბასილი დიდი ვეღარ იცოცხლებდა. და მღვდელმთავარმა უთხრა ბასილი დიდმა, რომ შენო, რომ მოხვიდე დილითო, რომ მოხვიდე დილითო, მე რო ცოცხალი დაგხვდა, მაშინ თუ ირწმუნებო ქრისტეს. და მე კი მოვთხრა, რომ კიო, მე ვირწმუნებო, რომ ქრისტიანობა ჭეშმარიტებაა. და მართლაც დილით მოვიდა ეს ექიმი და წმინდა ბასილი არა მარტო ცოცხალი დახვდა, არამედ ადგა ფეხზე, წირვა ჩაატარა, მონათლა ის ექიმი, აზიარა და თვითონაც ეზიარა და შემდეგ გარდაიცვალა. აი რამხელა რაღაც შეუძლია წმენას რო გააკეთოს. ადამიანურად შეუძლებელი იყო, რომ ის მეორე დილით ცოცხალი დახვედრილიყო. მაგრამ ღვთისწინაშე ადამიანური ლოგიკა ძალიან უძლურია. ხშირად მოხდება ხოლმე, რომ ექიმი უძლურია, მედიცინა უძლურია ამათოიმ დაავადების მიმართ. მაგრამ ის რაღაცნაირად საკვირველად იკურნება ხოლმე. და ესეთი არაერთი შემთხვევა არსებობს.